სიკვდილზე მე არანაირი ის არა მაქვს პირიქით, მაინტერესებს კიდეც. და ეგ იმდენად გარდაუვალი რამეა, რომ ეგ არ არის ტრაგედია რა, ტრაგედია არის ცუდად ბოროტად ცხოვრება და არა გარდაცვალება რა. პირველ რიგში არ ვიცით ხო რა არის რა, ეგ რელიგიები ამდენი ისეთი ესეთი მეცნიერება ცალკე, ის ცალკე, ანუ ნამდვილად არ ვიცით რა არის, ნამდვილად როგორ არის, ამდენად ეხლა ის რაზეც რაღაცა არ იცი, ეხლა დაიწყო ღელვა, მე სულ იცი რა ის მაქვს ხოლმე, რომ აი რატო წინასწარ იგივე საქმესთან დაკავშირებით, რატო იწყებ წინასწარ, ვიღაცები არიან რომ უკვე ღელვა ხდება, როცა ჯერ გაიგე და მერე იღელვე, ხო? გაიგე, ამიტომ ეს მიდგომა საერთოდ მაქვს და აქაც არ იცი, ნუ არის ძალიან ბუნებრივი, ყველაზე ბუნებრივი რამე და არის ვაი შუში რომ მიდი რომ მოკვდა, ნუ ყველა მოკვდებით. ამდენად ეგეც მიმაჩნია რომ აი ცოტა მეც იცხოვრებ თუ ნაკლებს, აი ნამდვილად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს თუ ნაგავი ხარ, ნაგვად და აი ძალიან ბევრი ახალგაზრდა მიდის და პირიქით შეიძლება ეს მინდა კიდეც და ამიტომ უფრო ვარომანტულებ ან რაღაცა იმას შვები, მაგრამ ხო, დასადანი აი მაშინ არის ხო, როცა ადამიანი რაღაცას წარმოადგენდა და ეგ უფრო მნიშვნელოვანია, რა ცოტა ნაკლები იცხოვრო და რაღაცა ღირებულად, ვიდრე მეტი და ცუდად.